რომის პაპი ფრანცისკი リსაბონში შეხვდა სექსუალური ძალადობის მსხვერპლებს, რომლებზეც სასულიერო პირები ძალადობდნენ. პორტუგალიაში ჩასვლის პირველივე დღეს რომის პაპმა ქვეყნის კათოლიკური ეკლესია გააკრიტიკა იმის გამო, რომ მას არასათანადო რეაქცია ჰქონდა თვნობებზე სექსუალური ძალადობის შესახებ. Y eso menudo se acentúa por la desilusión. ადამიანებს ეკლესიის მიმართ იმედგაცრუებისა და ბრაზის გრძნობა უჩნდებათ ჩვენი არასათანადო რეაგირების გამო იმ სკანდალების გამო რომლებიც ეკლესიის სახალხს არცვენს ეს განსაცდელი გვაჩვენებს რომ საჭიროა მოკრძალება საჭიროა განცმენდა ჩვენ ყოველთვის უნდა მოусმინოთ მათ ვინც ტანჯვა გاومიარეს ისინი ყოველთვის უნდა მივიღოთ ესレდა ამ იმართვის შემდეგ შეხვდა პაპი ჯალოდობის მსხვილებს შეხვდა საათზე მეთ ხანს გაგრძელდა თავად ესკანდალიკი ერთ-ერთი ყველაზე მოწვავია თანამედროვე პორტუგალიის ისტორიაში. თებერვალში სპეციალურმა ექსპერტთა ჯგუფმა თქვა რომ 1950 წლის შემდეგ სასულიერო პირებმა ათასობით გოგონაზე და ბიჭზე სექსუალურად იძალადეს. ამანგარიშის გამოქვეყნების შემდეგ ეპისკოპოსები თავდაპირველად თავს იკავებდნენ ჩამოეშორებინათ დასახელებული მოძალადეები მუხთელсахურებისგან. პუნებრივი ესაკითხი ძიმე ფონადკასტევს რომის პაპის ვიზიტს პორტუგალიაში. იქ ახლა ახალგაზრდობის მსოფლიო დღებს აღნიშნავენ. ამ დღების ერთ-ერთი მიზანი ახალგაზრდებს უკეთ გააცნონ რელიგია. ეს კი იმ ფონზეც ახალ სასულიერო პირების მხრიდან ძალადობის გამო, ბევრი მათგანი ეკლესიაზე ძალიან გაბრაზებულია.